უპირველესად უნდა მოგახსენოთ, რომ იმ დროს, როდესაც ეს ოქმები მოაქვთ, არასამუშაო პერიოდია და ფაქტობრივად შუაღამეა, შესაბამისად ასეთ დროს ვარით რო უთხრა და არ ჩაიბარო ოქმი შეიძლება, თუმცა ჩემ შემთხვევაში გადავწყვიტე რომ ჩამებარებინა იმდენად რამდენადაც ისედაც ვაპირებ გასაჩივრებას. ფაქტი იყო ასეთი, რომ ერთ ფარატინა ფურცელ ოქმს მოყვა 6 თუ 7 პოლიციელი და რაღაცნაირად მე მივიჩნიე რომ ეს იყო ფსიქოლოგიური ზეწოლის მცდელობა და ყველა შემთხვევაში ვისთანაც ასეთ დროს მიდიან ალბათ გარკვეულად ღამის საათებს თავისი მნიშვნელობა აქვს შეშინების თვალსაზრისით და ამავდროულად პოლიციელების ამ რაოდენობასაც გარკვეული მიზანი აქვს რომ გარკვეული შიში შეიტანონ იმ პირების მისამართით ვისაც აჯარიმებენ. ნუ რა გითხრათ ახლა შედეგი რა შეიძლება მიიღოს და რა მიზანს უნდა ემსახურებოდეს. მიზანი ეს არის კონკრეტულად ჩვენ შემთხვევაში აქ საუბარი არის პოლიტპატიმრების ოჯახის წევრებზე ზეწოლა არის რასაც ესენი აკეთებენ ახლა. ანუ ჩვენ ძალიან გავააქტიურეთ ჩვენი მოძრაობა, ჩვენი ფრონტი გავაფართოვეთ რომ იტყვიან ბრძოლის. ჩვენ უკვე ძალიან ბევრ მარშს, აქციას და სათავეშიც ვუდგებით, შესაბამისად ცდილობენ რომ რამენაირად ჩვენზე ზეგავლენა და ზეწოლა მოახდინონ. ნუ არა მარტო მარშები, ჩვენ საერთაშორისო პლატფორმების გამოყენებაც დავიწყეთ პოლიტპატიმრების ოჯახის წევრებმა, იქ ელჩებს შევხვდით, იქ ევროკავშირის შევხვდით, საერთაშორისო ორგანიზაციებს ხვდებით, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მუშაობთ დასასანქცირებელთა სიებთან დაკავშირებით, მოსამართლეებთან, პროკურორების მიმართებაში და ასე შემდეგ. ანუ ფართო მასშტაბიანი ბრძოლა გვაქვს გამართული და ამავდროულად თუ რაღაც პირობითად ერთი თვის წინ პოლიტპატიმრების ოჯახის წევრები ძალიან მცირე რაოდენობა ვიყავით, რომლებიც ვაქტიურობდით, ახლა გაიზარდა ეს წრე. კი ბატონო, სამწუხაროდ. გაიზარდა, მოგვემატა, სტუდიებში დადიან და ასე შემდეგ. ანუ ბრძოლა ფართომასშტაბიანი გახდა, შესაბამისად არც ისინი არ ისვენებენ და ფიქრობენ, რომ რაღაც ფორმით ზეწოლა უნდა მოახდინონ, რაღაც ფორმით გავლენა უნდა მოახდინონ და გონიათ ამით რაღაც მიზანს მიაღწევენ და შედეგი დადგება. მე ყველას ვურჩევ და ყველას ვეუბნები, ვინც არ უნდა იყოს, რამდენი ლარის ჯარიმაც არ უნდა იყოს, აუცილებლად ყველა გავასაჩივროთ, ორივე ინსტანციაში გავასაჩივროთ, ამავდროულად აღსრულების პროცესი გავასაჩივროთ კიდეთ ამაზე რომ მიდგება საქმე და ასე შემდეგ. ანუ ჩვენც არ უნდა მივცეთ მოსვენება მათ და ისინი სასამართლოებში უნდა ვატაროთ. ახლა არ ვიცი მე ახლა 7-ვეს მოუწევს თუ არა სასამართლოში მოსვლა, მაგრამ მინიმუმ 2 კაცი მოწმე ხო უნდა მოიყვანონ და ამათ ვატარებ სასამართლოში, რომ იტყვიან მათაც არ მოეწონებათ მე ყველა ინსტანციაში ამდენი ხალხის ხო, წარება. ბატონზეად გარდა ამისა ძალიან მძიმეა თითოეული მშობლისთვის, ხო, დარწმუნებული გარდა ამისა დარწმუნებული ვარ ყველა დღე ძალიან მძიმეა მშობლისთვის, როდესაც იცის რომ შვილი ციხეში ყავს და ეს შესაძლოა გარკვეულწილად მათი ჩანაფიქრით მექანიზმიც იყოს, რომ გარკვეული ზეწოლა მოახდინოთ, მაგრამ ნამდვილად საოცარია თქვენი შემართებაც, ხვებისაც ჩვენ სტუდიაში სისტემატურად მოდიან დაკავებულების ოჯახის წევრები და ისეთ მხნეობას ასხივებენ ამ თვალსაზრისით, რომ წარმოუდგენელია ის მიზანი შესრულდეს, რაც აქვს ამგვარი აქტებით სისტემას დასახული. ეს მიზანი თავისთავად ვერ შესრულდება, იმიტომ რომ ძალიან მედგრად ვდგავართ, ჩვენს უკან არის ჩვენი შვილები და ჩვენი სამშობლო. თუ ერთიცა და მეორეც დავკარგეთ, ჩვენ ცხოვრებას აზრი არ აქვს, ჩვენ უბრალოდ უკან დასახევი გზა ისედაც არ აქვს. ჩვენი ბრძოლა არის მიმართული წინ და წინ მხოლოდ და მიზნის მისაღწევად. აქედან გამომდინარე ნებისმიერი მათი მცდელობა მინდა ვურჩიო მათ, რომ ეს ნებისმიერი მათი მცდელობა ეს იქნება ადვოკატების ეგრეთ წოდებული მათი მოსყიდული ადვოკატების შეგზავნა, რომ დაითანხმონ პოლიტპატიმრები აღიარებაზე, ეს იქნება აი პოლიტპატიმრების ოჯახის წევრების დაჯარიმება, თუ რაც არ უნდა იყოს ეს შედეგს არ გამოიღებს და ვერანაირ მიზანს ვერ მიაღწევენ. ჩვენ იმისთვისაც მზად ვართ, რომ შეიძლება დაგვაკავონ კიდეც, მაგრამ ამით უკან ვერ დაგვახენვინებენ და ვერანაირ მიზანს ამით ვერ შეასრულებენ ეგენი თავისას. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, დაგემშვიდობებით. ეს იყო ზურაბ ცეცხლაძე, ზვიად ცეცხლაძის